ესე ელენე, ჩვენი ელენე. დღეს არის 19 იანვარი, ელენე არის 4 თვის. აი შეხედეთ, იყურება. ელენე, ელენე. როგორ უყურებ? რაო, რაო, რაო. რაო გოგო, რაო, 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 რაო. რაო გოგო, რაო, რაო. აი იქიდან, აი. მამიკოს უყვარს შვილი, ძალიან საყვარელი ყოფილა გოგოები ეგეც. მე არ გადამეგო არა რა. ელენე! ეს არის მისი დედიკო. ელენე! რაო დედა? აქეთ ბებია და ბაბუა ხინკალს აკეთებენ. ბატონი ზაქარია აქეთ სიგნურ წვათს აკეთებს. ფაია, ფაია რა არის ნინო? აფაია ფაია. აპალია? არ იცი, მე რას ვამბობ, არ იცი, ბაბუა. აპალია? აპალიამ რატო შეახსიო? 5 ლიტრა ნავთიო თუ რა უთხრა? 5 ლიტრა ნავთი მე ვიტანე, სულ ყველა ცეცხლში შეახსიო. გოგუნაც აგერ არის. გვაქვს საქმე.